Presidents, ხელი მოეწერა კანონპროექტზე ამნისტიის შესახებ, რომელიც საქართველოს პარლამენტმა 28 დეკემბერს მიიღო კიდევ ერთხელ, როდესაც პარლამენტმა დაძლია პრეზიდენტის მიერ ამ კანონპროექტზე დადებული ვეტო. საქართველოს ისტორიაში ეს იყო პირველი შემთხვევა, როდესაც პარლამენტმა კონსტიტუციით დადგენილი ხმათა უმრავლესობით დაძლია ვეტო და დაადასტურა ის კანონპროექტი, ის გადაწყვეტილება, რომელიც პარლამენტმა მიიღო მანამდე. პრეზიდენტს ჰქონდა საშუალება 28 დეკემბრიდან გუშინ ამის 12 საათამდე ხელი მოეწერა ამ კანონპროექტისთვის და ის ათასობით პატიმარი, რომელიც მოუთმენლად ელოდება ამ გადაწყვეტილების ძალაში შესვლას, აღარ ყოფილიყო მოლოდინის რეჟიმში. ისევე როგორც 10,000-ობით ჩვენი თანამოქალაქე, ამ ადამიანების ოჯახის წევრები, ახლობლები, მეგობრები, მაგრამ პრეზიდენტმა არ ისურვა ამის გაკეთება. მიუხედავად იმისა, რომ მე საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარემ პარლამენტში ვეტოს დაძლევისთანავე განაცხადე, რომ თუ პრეზიდენტი ხელს არ მოაწერდა კანონპროექტს, მე ვისარგებლობდი კონსტიტუციით მონიჭებული უფლებამოსილებით, მოვაწერდი ხელს კანონპროექტს, ის ძალაში შევიდოდა ყველა შემთხვევაში, ეს ცნობილი იყო პრეზიდენტისთვის, მაგრამ მან მაინც გადაწყვიტა კიდევ ორი კვირა გაუკვირვებლობაში ემყოფებინა ეს ხალხი. მე მქონდა საუბარი პრეზიდენტთან გუშინ წინ, როდესაც მან კიდევ ერთხელ დამიდასტურა, რომ არ აპირებდა კანონპროექტზე ხელმოწერას. მე მესმის, რომ ამ კანონპროექტმა ძალიან დიდი უნებათაღელვა გამოიწვია საზოგადოებაში. ეს შეუძლებელიც იყო, ვინაიდან კანონი ეხება ძალიან მნიშვნელოვან, ძალიან სათუთ სფეროს. კანონი ეხება იმ ადამიანების საპატიმრო ადგილებიდან გათავისუფლებას, რომლებიც დიდი ხნის განმავლობაში იხდიდნენ სასჯელს. თავად პროცესი ამნისტიის მომზადების არ იყო უხარვეზო და ამის თაობაზე ბევრი ითქვა. მაგრამ ეს ხარვეზები ახლოსაც ვერ მივა იმასთან, იმ პრობლემებთან, რაც ხდებოდა საქართველოს მართლმსაჯულების სისტემაში წლების განმავლობაში და რაც ხდებოდა საქართველოს საჯარო-სასულების სისტემაში წლების განმავლობაში. ამიტომ ახალმა ხელისუფლებამ, მთავრობამ, პარლამენტმა შევასრულეთ ჩვენი დაპირება და ვთქვით, რომ ამ ყველაფერს ბოლო მოეღებოდა. ამან განაპირობა ასეთი მასშტაბური ამნისტია. მასშტაბური იმ თვალსაზრისითაც, რომ ყველა პატიმარს მინიმუმ სასჯელის შემსუბუქება შეეხო 1/4-ით, ხოლო სხვა კატეგორიის პატიმრებს კიდევ უფრო მეტი შეღავათები გაეწია და 3000-მდე პატიმარი ამ კანონის ძალაში შესვლის შემდეგ დატოვებს საპატიმრო დაწესებულებებს. ჩვენ ეს გავაკეთეთ იმიტომ, რომ ამ ადამიანებისთვის, ჩადენილი დანაშაულისთვის, უნდა ყოფილიყო სამართლიანი სასჯელი და სასჯელის მოხდის პირობები უნდა ყოფილიყო ადამიანურობასთან, ღირსებასთან ახლოს მყოფი მაინც. სამწუხაროდ საქართველოში ეს ასე არ იყო. ამიტომ ჩვენი მხრიდან ეს ნაბიჯი განპირობებულია იმ ჰუმანური მოსაზრებებით, რომ ადამიანი სანამ იგი ცოცხალია, რჩება ადამიანად. და ადამიანი, რომელიც საპატიმრო ადგილებში შემოთავსებული, იქაც უნდა იყოს იმ განცდით, რომ ასე ყრობიან, როგორც ღირსების მქონე ადამიანს. შესაბამისად, თუ იმეს ჰქონდა 8 წელი მისჯილი ჩადენილ დანაშაულისთვის, ამნისტიის შედეგად მას 6 წელი მოუწევს საპატიმრო ადგილში ყოფნა და ის 2 წელი, რომელიც მოაკვდა 1/4 სასჯელი, ეს არის კომპენსაცია, ეს არის სახელმწიფოს მხრიდან ბოდიშის მოხდა მათთვის, ვინაიდან მათ მიერ საპატიმრო ადგილებში გატარებული თითოეული დღე შესაძლოა უდრიდა 3-4 დღეს ტანჯვის და წამების. ამ მოსაზრებებით არ განპირობებული პარლამენტის ძალიან კიცე გადაწყვეტილება და ამან განაპირობა ჩვენს მიერ ვეტოს გაძლევაც. ამასობაში მე მინდა მივმართო ყველას, ვისაც შეეხება ეს კანონი, რომ მათ სწორი დასკვნები გამოიტანონ საქართველოს სახელმწიფოს, საქართველოს ახალი მთავრობის გადაწყვეტილებიდან. და სწორი დასკვნა იქნება ის, რომ მათ ყველაფერი გააკეთონ იმისთვის, რომ დაუბრუნდნენ ნორმალურ ცხოვრებას, დაუბრუნდნენ თავიანთ ოჯახებს, თავიანთ მეგობრებს, დაუბრუნდნენ ქართულ საზოგადოებას, როგორც სრულფასოვანი წევრები, და ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ მათთვის ადვილი იყოს რესოციალიზაცია და დაბრუნება ნორმალური ცხოვრების რიტმში. მე მიმართავ ყველას,
ოჯახის წევრებს, ახლობლებს, ამ ადამიანებს, მეგობრებს, მათ სწორედ ახლა სჭირდებათ ჩვენი თანადგომა, მას შემდეგ, რაც დატოვებენ საპატიმრო ადგილებს. მათ სჭირდებათ განსაკუთრებული ყურადღება, რათა რაიმე მოტივით კვლავ არასწორ გზას არ დაადგნენ და მათ ჰქონდათ თავისუფლება და თავისუფლება და უსაფრთხოება იყოს უზრუნველყოფილი საქართველოს ყველა მოქალაქისთვის. მე მივმართავ სამართალდამცავ ორგანოებს, რომლებიც ძალიან დიდ საქმეს აკეთებენ ქვეყანაში დანაშაულთა ბრძოლისთვის, რომ ასევე განსაკუთრებული ყურადღებით მოეყრონ ამ საკითხს და ყველამ ერთად დახმარების ხელი გაუწოდოთ საპატიმრო ადგილებიდან გათავისუფლებულ ადამიანებს. განსაკუთრებული მოვლენაა ის, რომ ამნისტიის ამ აქტით თავისუფლებას მიიღებს 200-მდე ჩვენი თანამოქალაქე, რომლებიც პოლიტიკური ნიშნით იყვნენ დევნილნი და პოლიტიკური ნიშნით იყვნენ დაპატიმრებულნი. ეს ადამიანები, მათი არსებობა არის ყველაზე კაფიო მანიფესტაცია, დემონსტრირება იმისა, რომ საქართველოში წლების განმავლობაში პოლიტიკური ნიშნით იდევნებოდნენ ადამიანები. ამიტომ ჩვენ, საქართველოს პარლამენტმა, ახალმა მთავრობამ მივიღეთ ეს მეტად საპასუხისმგებლო გადაწყვეტილება და მათ უბოძებთ თავისუფლებას იმის გამო, რომ მათი შეხედულებები, მათი პოლიტიკური მწამსი აღმოჩნდა მათი დევნის საფუძველი. საქართველოში აღარასოდეს აღარ უნდა გახდეს საჭირო ამგვარი აქტის გამოცემა. საქართველოში აღარასოდეს არავინ არ უნდა იდევნებოდეს პოლიტიკური ნიშნის მიხედვით და აღარ იქნება საჭირო ამგვარი ამნისტიები. ამისთვის ახალმა მთავრობამ, ახალმა ხელისუფლებამ ყველაფერი უნდა გააკეთოს და საზოგადოება, მედია, არასამთავრობო ორგანიზაციები, საერთაშორისო ორგანიზაციები უნდა იყვნენ გაცილებით უფრო ხიზელნი, გაცილებით უფრო უკომპრომისო მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით, ვიდრე ეს იყო წინა ხელისუფლების პირობებში, რომელმაც სწორედ ამ წნეხის არარსებობის გამო, ამ მონიტორინგის არარსებობის გამო მიიღო ის გადაწყვეტილებები, რაც მიიღო და ასობით ადამიანი პოლიტიკური ნიშნით გამოკეტა საპატიმრო ადგილებში. ყოველი აქედან გამომდინარე, მე სარგებლობ საქართველოს კონსტიტუციით მონიჭებული უფლებით და ხელს ვაწერ კანონპროექტს ამნისტიის შესახებ. ხელმოწერის შემდეგ კანონპროექტი დაუყოვნებლივ გადაიგზავნება საკანონმდებლო მაცნეში გამოსაქვეყნებლად და იგი ძალაში შევა ამაღამ 24 საათზე. შესაბამისად, ხვალინდელ დღეს დაიწყება ამ კანონის მოქმედება და ჩემთვის ცნობილია, რომ ყველა სახელმწიფო დაწესებულება მზადაა იმისთვის, რომ დაუყოვნებლივ მოხდეს კანონის აღსრულება. პოლიტიკური პატიმრების ნაწილში კანონის აღსრულება დაიწყება ხვალვე და მათი დიდი უმრავლესობა თუ ყველა არა ხვალვე დატოვებს საპატიმრო ადგილებს. რაც შეეხება დანარჩენ კატეგორიას პირების, ვისაც ეგრეთ წოდებული ჩვეულებრივი ამნისტია შეეხო, მათი საქმეების განხილვას კიდევ ჭირდება დამატებითი პროცედურები, მაგრამ როგორც ჩემთვის ცნობილია, ყველა უწყება შინაგან საქმეთა სამინისტრო, საშემსრულების სამინისტრო, პროკურატურა, სასამართლოები მობილიზებულნი არიან იმისთვის, რომ ყველა ინდივიდუალური საქმე უკვე იქნეს განხილული სასამართლოებში და უახლოესი ორი თვის განმავლობაში უკვე ყველა პიროვნებას ჰქონდეს საშუალება ისარგებლოს ამნისტიით მინიჭებული ახალი უფლებებით. მე მქონდა საუბარი საქართველოს უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარესთანაც, რომელმაც ბრძანა, რომ შესაძლოა ორი თვე არ იყოს საკმარისი სასამართლოებში საქმეების განხილვისთვის. მე მას ვთხოვე, რომ მოხდეს მაქსიმალური მობილიზება სასამართლოებში და ის კანონით დადგენილი ორი თვე იყოს საკმარისი იმისთვის, რომ ყველა მოქალაქეს უკვე შეეხოს ამ კანონის მოქმედება. მე ამ ხელმოწერით კიდევ ერთხელ ვადასტურებ, რომ პირადად მეც და ახალი ხელისუფლება ვიღებთ პასუხისმგებლობას ამ აქტის გამოცემაზე და გჯერა, რომ ასეთივე პასუხისმგებლობით მოეკიდება ყველა ის პიროვნება, პირველ რიგში საპატიმრო ადგილებიდან გათავისუფლებული ჩვენი თანამოქალაქეები და ეს აქტი იქნება საზოგადოების გამთლიანების, მეტი თავისუფლების აქტი და არა რაიმე სხვა პრობლემების მომთანი აქტი.